კავშირებით, ანუ ყველა მეორე ვიდეო სწორ კვებაზეა და ძალიან ბევრი იჩენებს დიეტოლოგობას და ზოგი რას გვიგრძელობს და ზოგი რისი ჭამის ნებას ღვთავს. როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, მაგალითად ვიღაცა რო გვეუბნება რომ კარტოფილი არ არის მავნე და მეორე გვეუბნება რომ კარტოფილი არის მავნე. ადამიანმა როგორ განსაზღვროს ვის დაუჯეროს და ვის არა. როგორ მიხვდეს სწორი კვების დროს რა ჭამოს, რა არ ჭამოს, ანუ ამაზე უამრავი კითხვა მაქვს, მაგრამ მაინც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შედის შეცდომაში, იმიტომ რომ არაკომპეტენტურ სპეციალისტებს უსმენს და მომრავლდნენ ასეთები. ანუ პირველი რაც შემიძლია ვთქვა, როდესაც მე კვებას უცვლი პაციენტს და როდესაც არანაირ ქიმიურ საშუალებას და არანაირ დამატებით საშუალებას არ ვიყენებ, პაციენტები უმეტესობა პირველ კვირაში უკვე 2-დან 5 კილომდე იქლებენ. ყველანაირი თქვა დამატებით საშუალების გარშე პირიქით მე ვეუბნები რომ უნდა იკვებონ დანაყრებამდე, ხა? ლოგიკა როგორ ხო, როგორ არის რომ ხო, როცა ვიღაცა თავაზობს კალორიების შემცირებას. ეს არის შეცდომა. მე პირიქით ვეუბნები რომ კალორიები მოუმატე იკვებე დანაყრებამდე და მიუხედავად ამ ყველაფრისა ნებისმიერ ვარიანტში პირველ კვირაში 2-დან 5 კილომდე იქლებენ. ყველაზე კაი შესაძლებელი კრიტერიუმი, რითიც უნდა მიხვდნენ, რომ ვის დაუჯერო, ვის არა. თუ ვიღაცა რაღაცას თავაზობს, შედეგს არ იძლევა, ესე იგი ნიშნავს, რომ არასწორს თავაზობს. შედეგი უნდა დადგეს პირველივე დღეებში, თვითშეგრძნებების დონეზეც კი, პირველ 2-3 დღეში, 4 დღეში, 5 დღეში, ერთ კვირაში ადამიანს უნდა ქონდეს კეთრი განსხვავებული. მიღებამდე როგორ მიხვდეს? ხო, ნუ მიღებამდე ესეთი კრიტერიუმი ამას დაუჯერო, ამას არა, ესეთი არ არსებობს, ესე რომ არსებობს კონკრეტული, ნუ უფრო მარტივი იქნება. ნუ რა შეიძლება ერთადერთი, ნუ ასე თუ ისე ურჩიოთ ადამიანებს, რომ სპეციალისტი, რომელიც პაციენტთან საუბარს არ იწყებს კვების შეფასებით, ანუ არ აყოლებს პაციენტს თავიდან ბოლომდე, ხო, როგორ იკვებება და ამის შეფასებიდან გამომდინარე არ იწყება შემდეგ რეკომენდაციები, ნიშნავს, რომ ის არ არის კომპეტენტური. პირველი რაც უნდა გააკეთოს დღეს ახლა ამერიკაში, აი ახალი ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებულებით უკვე დაიწყეს ექიმების გადამზადება, ნებისმიერი სპეციალობის ექიმი უნდა გადაამზადონ კვებასთან დაკავშირებულ საკითხებში. ესეთი არასდროს არ მოხდარა მედიცინის ისტორიაში და ახლა ამერიკა იწყებს ამის კეთებას. ანუ, როდესაც პაციენტი მოდის ექიმთან და ეუბნება, რომ ესა და ეს რამე რაღაცა მაწუხებს და ექიმი თუ არ იწყებს საუბარს, აბა მომიყევი შენ რათი იკვებები, ნიშნავს, რომ ექიმმა უბრალოდ არ იცის ეს ყველაფერი და თუ ექიმი ეუბნება, რომ აი თუ ეს და ეს გამოხატულება გაქვს რაღაც დაავადების და ამის დროს ეს ანალიზები გვინდა და ეს უნდა გააკეთო და ეს უნდა დალიო, ესე იგი ნიშნავს, რომ ექიმი უბრალოდ არ არის კომპეტენტური. ანუ მე მიმაჩნია ნებისმიერ ვარიანტში ექიმის საუბარი უნდა დაიწყოს გამოკითხვით კვებასთან დაკავშირებულ საკითხებზე. კი, აუცილებლად.